სამართლისთვის 14 წელია ვიბრძვიმე მინდა საზოგადოებას ეს დღე მივულოც, რადგან დღეიდან ჩვენს ქვეყანაში სამართლიანობის აღდგენა მკვიდრდება და დანარჩენი ახალგაზრდების საქმეებზეც, რომლებიც უკანონოდ ჩახოცეს როგორც გახმაურებულ, ისე გაუხმაურებელ საქმეებზე სამართლიანობის აღდგენა და გამოძიება დაიწყება. ეს ბუტარო ბაქიძის დედის ია მეტრეველის სიტყვებია, რომელიც მანგუშინ სასამართლოს განაჩენის კომანტირების თქვა, შეგახსენებთ თბილისის საქალაქო სასამართლომ გუშინ ბუტარო ბაქიძის სიცოცხლის მოსპობის საქმეზე განაჩენი გამოაცხადა. მოსამართლემ საქმეზე ბრალდებული ხუთივე პირი დამნაშავეცნო. ამ ხანგრძლივი და ტრაგიკული საქმის დეტალები შეგვიძლია უკვე გავიხსენოთ თამარ ბუბაშვილის სიუჟეტში. წლის 24 ნოემბერი, ქალაქი თბილისი, აკაკი წერეთლის გამზირი, დაახლოებით ღამის 2 საათი. პოლიციის ეკიპაჟმა გადამოწმების მიზნით ავტომობილი გააჩერა, რომელშიც 6 ადამიანი იჯდა. მანქანის გაჩერების შემდეგ მძღოლი და მგზავრები ავტომობილიდან გადავიდნენ. პატრულის თანამშრომლებმა ისინი საეჭვოდ მიიჩნიეს და დამხმარე ეკიპაჟი გამოიძახეს. იყო მოწოდება იმის შესახებ, რომ დაეღარათ იარაღი, თუმცა აღნიშნულს არ დაემორჩილენ. პიროვნებები მოხდა გასულა, შეიარაღებული წინააღმდეგობა გაუწიეს დამნაშავებმა პატრულს. იმ ღამით ოჯახსა და საზოგადოებას უთხრეს, რომ პოლიციამ ყაჩაღური ჯგუფი დააკავა, რომელმაც სამართალდამცავებს შეიარაღებული წინააღმდეგობა გაუწია. ორმხრივის როლის დროს კი ბუტა რობაქიძე დაიჭრა და შემდეგ გარდაიცვალა. მაგრამ ეს ისტორია, რომ გამოგონილი იყო, ჯერ კიდევ 2006 წელს პატრულმა გრიგოლ ბაშალეიშვილმა დაადასტურა. დარჩა მიმცნევია იარაღი. რო ქონდა ავტომატი შეამჩნევი? მაშინ კი შევამჩნევი. რატო თქვით მაშინ არ ამოძიებას ადამიანს ჩვენება რო რობაქიძეს ქონდა ავტომატი და გესურვა? აი შურძიების შურძიებას მოვერიდა მეთქი. გრიგოლ ბაშალეიშვილი ის პატრულ ინსპექტორია, რომლის მიერ შემთხვევით გავარდნილ ტყვიას უიარაღო ბუტა რობაქიძე ემსხვერპლა. ის 2006 წელს ბუტა რობაქიძის სიცოცხლის გაუფრთხილებლობით მოწყობისთვის გაასამართლეს და სასჯელიც მოიხადა. იმავე წელს პროკურატურამ რობაქიძის მკვლელობის ადგილზე მტკიცებულებათა გაყალბების შესახებ გამოძიება დაიწყო. საქმის მოწმეები წლების შემდეგ ამბობენ, რომ მაშინ მათ ჩვენებები გურამ დონაძემ დაუწერა. მოგვიწია 2006 წელს სასამართლო პროცესზე მისვლა და სამწუხაროდ იმის თქმა, რაც დონაძემ უშუალოდ დაგვიწერა, დაგვაზეპირებინა და თუ ჩვენ ვიტყოდით რაიმე განსხვავებულს, რაიმე ჩვენ მოსაზრებას, ის ჩვენ გვემუქრებოდა და ჩვენს ოჯახს სიცოცხლის მოსპობით. გოჩა მუკბანიანი გადაცემა პატრულის ყოფილი ჟურნალისტია. ის შემთხვევის ადგილზე მეორე საპატრულო ეკიპაჟთან ერთად მივიდა. მუკბანიანი ამბობს, რომ 6 მოქალაქე პატრულთან კამათობდა. შემდეგ იყო გასროლის ხმაც. ვიდეო მასალა ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის გადაღებული 2 ეტაპად. პირველი ეტაპი, როდესაც ცოცხალი იყო ბუტა რობაქიძე და 6 მოქალაქესა და პატრულებს შორის იყო მხოლოდ კამათი და არავითარი შეიარაღებული დაპირისპირება ან რაიმე იარაღები და საბრძოლო მასალა იქ არ ყოფილა და შემდეგ აბსოლუტურად განსხვავებული სურათი გადაიღო ვაწაძემ გურამის დავალებით, სადაც იკვეთება უკვე სხვა სურათი, ხატება აბსოლუტურად იარაღებიანი ბიჭები, გარდაცვლილს ფეხებთან უდევს ავტომატური ცეცხლსროლი იარაღი. ბუტა რობაქიძის საქმეზე ხელახალი გამოძიება 2012 წელს დაიწყო. ბრალი შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილ მაღალჩინოსნებს წაუყენეს. ის, რასაც პროკურატურა ედავებოდათ, მხოლოდ ერთმა, კრიმინალური პოლიციის ყოფილმა ხელმძღვანელმა ზაზა ბაქრაძემ აღიარა. არანაირ შეიარაღებულ იმას დაპირისპირებას იქ ადგილი არ ქონია. იარაღები მოტანილია ვაკესაბურთალოს რაიონიდან, მოიტანა მიქაძემ და ყველამ ერთად ჩაუვლეთ. სასამართლოზე მთავარი მტკიცებულება ეს ვიდეო იყო. ის 2013 წელს ბრალდებულმა ირაკლი ფირცხალავამ გაასაჯაროვა. ესეთი კადრი, აი კალაშა ვიპოვეთ, ამოვიღე თუ რაღაცა, ეს პატრულის თანამშრომელს უჭირავს ხელში. კალაშნიკოვია მანქანაში. სამჯერ, თუ მეჯერ არა, რაც მე მახსოვს.
დონაძეს არ მოეწონებოდა, გადავიღებდით, კიდე არ მოეწონებოდა, კიდე გადავიღებდით და მარტო ეს კადრი არა, ძალიან ბევრი კადრი. გურამ დონაძე და ირაკლი ფირცხალავაკი წლებია ამტკიცებენ, რომ ჩანაწერის ის ნაწილი, სადაც ბუტა რობაქიძე ჯერ კიდევ ცოცხალია, უწყვეტადაა გადაღებული და რეალურ დროს ასახავს. ექსპერტებიც კი ვერ ბედავენ იმას, რომ დაწერონ, რომ 03 წუთამდე ფირი არის წყვეტილი ან მონტაჟური. აი ამ 03 წუთამდე ფირში არის გასროლა შემთხვევითი, იარაღების პოვნა და დაჭრილი გარდაცვლილი ამირან რობაქიძის გარდაცვალება. ამ მონაკვეთზე მონტაჟის კვალის დადგენა გაუჭირდა 2013 წელს, გამოძიების პირველ ეტაპზე ჩატარებულ ექსპერტიზას. დაახლოებით 3 თვის წინ პროკურატურამ სასამართლოს ექსპერტიზის ახალი დასკვნა წარუდგინა, რომლის მიხედვითაც კადრებში გასროლიდან იარაღის გამოჩენამდე არაერთი შენიღბული მონტაჟის კვალი დასტურდება. ექსპერტმა განსაზღვრა, როგორც უხეში წყვეტები, სადაც ამ ეს ვთქვათ კადრიდან კადრზე უხეში გადასვლა არის, 8 შემთხვევა იყო, სადაც სპეციალური ეფექტების გამოყენებით შენიღბული იყო წყვეტა ისე, რომ თვალისთვის ადვილად აღქმადი არ ყოფილიყო აქ წყვეტის მომენტები. ხუთწლიანი პროცესის შემდეგ მოსამართლემ დაადგინა, რომ ბრალდებულებმა დანაშაული ჩაიდინეს, მათ სამსახურებრივი უფლებამოსილება ბოროტად გამოიყენეს, მტკიცებულებები ხელოვნურად შექმნეს და პროცესუალური დოკუმენტების განმტკიცების მიზნით რეალური ფაქტები დაამახინჯეს. უკანონოდ დაკავებულ ახალგაზრდებს კი სხვადასხვა ცეცხლსასროლი იარაღი და საბრძოლო მასალა ჩაუდეს. პროცესები წლების განმავლობაში ხმაურის ფონზე მიმდინარეობდა. ალებო თქვენ, იმიტომ გაყიდეთ ფუსრიტი გააკეთებ რობაქიძე. თქვენ ნაძირალებო თქვენ. ახლა ვის აგინეთ შე შუილო თქვენ. ზანაკი ვარდა თავში. სასამართლოს პარალელურად ბუტა რობაქიძის ოჯახს დღემდე აქვს კითხვა, თუ ვინ იყო ბრძანების გამცემი. თქვენ როგორ ფიქრობთ? იარაღი ჩადებული იყო ფილი დაგიღო. კი, კონკრეტული ადამიანი იცი ვინ შენი შვილი მოკლა. კი, თუ კიდე მოგცემ იარაღს და მიდი და მოკლა. არ მიდა, არავის იარაღი. მე დაგიღე. არა, რამდენი უნდა მოკლა? შენს მოსაკლავი ხარ ეგრე, ტოინტენი ხალხი გააუბედი. ბუტა რობაქიძის мама მაშინდელი შინაგან საქმეთა მინისტრის ირაკლი ოქრუაშვილის დასჯას ითხოვს. საქმის პირველი გამომძიებელი კი ზურაბ ადეიშვილზე საუბრობს. ადეიშვილის კაბინეტში იყო ეს საუბარი, უნდა გაკეთებულიყო ესე ვთქვათ ბრჭყალებში ექსპერტიზებიც, რომ დამთხეოდა ექსპერტიზის დასკვნა საპატრულო პოლიციის ჩვენებით. ვინ გასამტკიცებულებების ფალსიფიკაციის უკანონო ბრძანება, ამ მიმართულებით გამოძიება უკვე დაწყებულია. ამ საქმეზე მოწმეთა ნაწილი დაიკითხა და მათ გაუთქმელობაზე მოაწერეს ხელი.